Da, Rogurian Nic Aguaramies, politicuri Gegmebi, Tavari Arhis Dampuz Nebels, consultați-vă cu Edat Rebuliak, cu Hodescho, politicuri partii, cu Tanda Strategiul, partenerul Reptan, Ambopsom, Itanam Šomleps, Hvela, Rodasalur Dalastan, Romlis Mizani, Cikneba, Kohanis Eurointegrația. Vistan Ertat, Rodis Darap, Hormit Brundeba, da, Brundeba, Kartul, politica și Nic Aguaramia, Dea Mami Seișvili, Čagurteba, Irda Pireter și Am Temit Gismendea. Rodis დამოკიდებული იმაზე, თუ როგორ დასრულდება ის მოლაპარაკებები, კონსულტაციები, რომლებიც ახლა როგორ ცირკვევა არის ძალიან აქტიურ ფაზაში. Ნიკა გვარამია თავადაც ადასტურებს, რომ ის ახლა საუბრობს ნიკა მელიასთან, ასევე ელენე ხოშტარიასთან, ზურა ჯაფარიძესთან, თუმცა ასევე სხვა ბევრ სუბიექტთან, თუმცა მთავარი არხის დამფუძნებელი ამბობს, რომ იქამდე ვიდრე თავადის სუბიექტები არ დაადასტურებენ ამ მოლაპარაკებებს, მას არ სურს იყოს პირველ წყარო და ახლა კონსულტაციები არის ჯერჯერობით არასაჯარო ფაზაში. Ჩეხება იმ სურვილს, რომელიც აქვს გვარამიას, ის ამბობს, რომ უნდა მოხდეს მსხვილი შინაარსობრივი გაერთიანება კონკრეტული პოლიტიკური ძალების, რადგან ღირებულებებზე დაფუძნებული მძლავრი ერთობა იქნება ის გასაღები, რომელიც მოიტანს ცვლილებებს და რომელიც ჯერ დაასუსტებს და საბოლოო ჯამში დაამარცხებს ქართულ ოცნებას. Ამბობს, რომ ამ პროცესში აქტორი არის ძალიან ბევრი და ძალიან მალე ყველაფერი გახდება საჯარო. Rachel Heba Lelostan, Tanem Šromlobis, ta consultație bisnațel, am șem tchoeșit, nica guarami am popsrom, mim dinare, am partia stan, sau brebi, tumca, Džerđerobi, Čedegi, Bolom de Alaris, Kamu, Koetili, da Savara, Udo, Duah, Lois, Hanepši, Hola Peri, Gair, Kuela. Tauri Arhistan Pudznebeli, Aseve, Național, Mudzroba, stan, Tanem Šromlobis, Nacel, Zeagateb, Sakcent, i sam popsrom, Amit Abze, Gairtiane, bis context, či consensus, Alaris, Mihceuli, Radgan, Gzada, Heduebi, Misida, Național, Mudzroba, Skanshov, Debat, tumca, tematuri, Šetan, Hmebebi, Dair, Tobliwe, Mushoba, იქნება მთელ რიგს საკითხებზე, რადგან ოპოზიციის კოორდინაცია იქნება აუცილებელი არამხოლოდ წინა საარჩევნო პროცესში, არამედ არჩევნების შემდგომ, როდესაც პოლიტიკოსებს აქვთ ამბიცია, რომ კოალიციური მთავრობა ჩამოყალიბდეს. Ასე რომ Nica Guaramia, ambops rom is gaertian deba qvelastan, visats ertobis pasi esmis, is ambops rom aravis epatijeba tavistan, da arts tava dapirebs vinmestan, sheertebas ikneba tanebaruplebiani subyektebis tu partiebis gaertianeba, romlebit ertat tsdian zalebs archevnebshi da ertat daamartsxeben Ivanishvilis rejims. Chemi amotsana ari rom da chemi mkhardaqera ekneba parto gaertianebebs da amgvar platformebs prodasalur opozițiul flangs. Ce mă ბევრი მქონია, მაგრამ მე არ ვაპირებ არსად მისვლას. Ცხადია რომ მე არ ვაპირებ რომ თქვა რომ აი ხა მე ვარ და ჩემი ნაბადი და მოდი ჩემო მიერთდით. Არ არის ეს სწორი, ჩემი აზრით, გაერთიანება უნდა იყოს ყველასი ყველასთან. Ნიკასაც ვესაუბრები და რა თქმა უნდა საინტერესოა, ზურასაც, ელენესაც. Lelo მნიშვნელოვანი actoria, თავისთავად წყადია და მგონია რომ მისი მონაწილეობა ზოგადად ამგვარ პროექტებში მნიშვნელოვანი და გადამწყვეტი შეიძლება იყოს, თუმცა სხვებიც არიან და მე მოუწოდებდი ყველას რომ ეხლა არ არის წარსულის ჩხრეკვის დრო, ეხლა არ არის შეცდომების დატოლების დრო, ეხლა არის ჩვენი პოზიტიური პოტენციალის შეფასების და გაერთიანების დრო, იმიტომ რომ მხოლოდ მომავალზე ლაპარაკი აგვიყვანს წინ ჩვენ და პირველ რიგში ჩვენს ქვეყანას. Და როცა ვიქნებით უსაფრთხო და წარმატებულ მომავალში, თუ ძალიან საჭირო იქნება მე გავარჩიოთ ერთმანეთის წარსული და ყველა შევახსენ, რომ წარსული გვაქვს ყველას. Როდისთვის იქნება ეს პრეზენტაცია და რა ფორმატი იქნება, ესეც საინტერესო იქნება ინდივიდუალური და მერე შეიძლება. Არ დავასწრებდი მოვლენებს, მე არ მგონია რომ რაღაცა განსაკუთრებული სიჩქარე არის ამ მიმართულებით საჭირო. Nebismen შემთხვევაში, სუფთა პოლიტექნოლოგიურადაც ეს იქნება ბლიცკრიგი და თავარი არის სწორი და ფუნდამენტური გადაწყვეტილებები მივიღოთ. Ეს ხვალ სულ არ არის აუცილებელი რომ მოხდეს. Ქართულ ოცნებაში კი ყოველდღიურ რეჟიმში და ძალიან ჭარბად საუბრობენ მათ შორის პერსონიფიცირებულად ნიკა გვარამიაზე, როგორია მთავარი არხის დამფუძნებლის შანსი წინა საარჩევნო და რას ელოდება ხელისუფლება. მართველი გუნდი ისევ და ისევ დაკავებულია იმ პროპაგანდის გაძლიერებით, რომ ყველა ნაციონალია და ვინც არ უნდა დატოვოს ეს პარტია, მაინც რჩება ნაციონალური მოძრაობის განაყოფად. Ასე ცდილობენ საზოგადოებაში იმაზრის დანერგვას, რომ ოპოზიცია არის ერთგვაროვანი და ოპოზიცია არ არის ძლიერი, თუმცა ეს ბუნებრივია პარადოქსი.
paradoxulia განცხადებები, რომლებიც გვესმის, რადგან თუ ხელისუფლებას არ ეშინია ოპოზიციის, არ ეშინია მაგალითად ახალი გაერთიანების, რომელსაც ამზადებს მათ რიცხვში ნიკა გვარამია, მაშინ რა საჭიროა ყოველდღიურ რეჟიმში საუბარი კონკრეტულ პოლიტიკოსებზე? Ამ კითხვას რასაკვირველი არ აქვს პასუხი, სამაგეროდ ხედავთ შედეგს, რომ ყოველდღე ხელისუფლება გამოდის და მედიის წარმომადგენლებს მუდმივად ესაუბრება პოლიტიკოსებზე, სამომავლო გაერთიანებებზე და მუდმივად ძალის დემონსტრირების რეჟიმში. Peri persa madli mersau, masiari albat natkwami. Sar jamshi me arert khan, tkhos kide tkhos gamme urde biram. Problema ta gadats peta, am problem sar ar simashi rom vigatsa rogor jgupteba. Natsion mozroba, es aris ideologia, es aris filosofia. Vin sad ikneba, vin rogor dajgupteba, es arapres artsulis, aratu es kino nanakhiva, kes uke teleserialat iktsa, rodesats aris mudmivat imis tsarmochena titkhos vigatsa imichneba natsion mozrobas. Arami are ერთხელ ადასტურებს, რომ ის არის ნაცმოძრაობის ერთ-ერთი შემოქმედი, იდეოლოგი. Მაგრამ იმასაც ამბობს, რომ ეხლა დასაცმეს გამოვიცვლი, სათვალისფერ შევიცვლი და აღარ ვიქნები ნაცმოძრაობა და ცალკე ვიყრე კენს. ნაცმოძრაობის ასევე ლიდერები ზურაგიჩი, ჯაფარიძე, დროა და გვარამია თურმე ყოფილან არა ნაცმოძრაობა, არამედ რაღაცა ახალი პარტია. Ნუ ამას რა თქმა უნდა არავინ არ დაიჯერებს. Აი ამ ხელმოწარულებმა და რადიკალებმა დაზუსტებით იციან რა მორიგ ჯერზე ნაციო მოძრაობა გაკოტრებული ეკვე და კაციშვილი არ დაუჭერს ხარს, მათ შორის მათი ლობისტები ვინც იყვნენ, იმათაც ხელი ჩაიქნიეს. ეხლა დაიწყეს გამიჯვნის პროცედურა, დაიწყეს რომ აი არა კაცო, ის ნაციო მოძრაობა სხვა არის, თითქოს მთელი ამ პერიოდის განმავლობაში მაგალითად გვარამი არ იყო მათი იდეოლოგი. Სხვათაშორის ცვლილებებია ქართული ოცნების მიერ მრავალგზის ნახსენებ ნაციონალურ მოძრაობაში. ნინო კუიტაიშვილმა დღეს გაავრცელა ინფორმაცია, რომ ის ტოვებს საკრებულოს ფრაქცია ერთიან ნაციონალურ მოძრაობას და თვითმმართველ ორგანოში დამოუკიდებელ დეპუტატად აგრძელებს საქმიანობას. როგორც ნინო კუიტაიშვილი ამბობს, მას გუშინ დაუკავშირდა ირაკლი ნადირაძე, რომელიც ფრაქციის თავმჯდომარეა, და ლევან ხაბეიშვილის და ზაზა გოგავას დანაბარები გადასცა, რომ ან პარტიის მენეჯმენტს უნდა დამორჩილებოდა და მიიღო გადაწყვეტილებები, რომელსაც აწესებს ახალი მენეჯმენტი, ან მას უნდა დაეტოვებინა პარტია და აერჩია საკუთარი გზა. Და ნიკა გვარამია სწორედ საუბრის ამ შინაარსზე აკეთებს აქცენტს ნინო კუიტაიშვილი. ის ამბობს, რომ მან მიიღო გადაწყვეტილება დატოვა ფრაქცია და ის უერთდება ნიკა გვარამიას გუნდს, რადგან წარმატებას ხედავს სწორედ ამ გზაზე. რასაკვირველი ამბრალდების შემდგომ ჩვენ დავრეკეთ პარტიაში ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში საპასუხოდ მათი პოზიციის მოსასმენად, თუმცა პარტიაში არ აკეთებენ განცხადებას, ერთადერთი მათ ჩვენ გამოგვიგზავნეს დოკუმენტი, რომელიც ასახავს იმ განცხადებას, რითაც დღეს მიმართა ნინო კუიტაიშვილმა საკრებულოს, რომ მას დაეტოვებინა ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობა. Სწორედ ამას ამბობენ, ეს არის ერთგვარი პასუხი, რომელიც ჩვენ მივიღეთ ახალი მენეჯმენტის მხრიდან. გუშინ დამიკავშირდა ირაკლი ნადირაძე, რომელიც არის ფრაქციის თავმჯდომარე. მთხოვა დღეს შეხვედრა. დღეს შედგა ჩვენი შეხვედრა. კომუნიკაციის პრობლემა ნამდვილად არ გვაქვს და მან გადმომცა ფაქტობრივად პარტიის მენეჯმენტისგან, ამ შემთხვევაში თბილისის ორგანიზაციის ხელმძღვანელ გოგავასგან და პარტიის თავმჯდომარე ლევან ხაბეიშვილისგან ის, რაც მათ დააბარეს. Და დანაბარები ჟღერდა ასე, რომ ან ემორჩილები პარტიის მენეჯმენტს და ხარ ჩართული მისაქმიანობაში, ისე როგორც ისინი ჩათმია საჭიროდ, ან მეორე ირჩევ ნიკა გვარამიასთან ერთად საკუთარ გზას. ჩემთვის ამ არჩევანის წინაშე დადგომა ნიშნავდა, რომ სწრაფად უნდა მიმეღო გადაწყვეტილება და რა თქმა უნდა მეავირჩიე იმ ადამიანის გუნდის წევრობა, რომლის ასე ვთქვათ წარმატების ყოველთვის მჯეროდა და ყველამ კარგად იცის, რომ ქართული ოცნების პირობებშიც კი ნიკამ შექმნა აი ეს წარმატებული ასე ვთქვათ გამარჯვების სიმბოლო. Თუმცა ერთი რამ აშკარა, არა მხოლოდ სახელისუფლო გუნდში, სრულად პოლიტიკურ სპექტრში არის დიდი მოლოდინი და ინტრიგა იმის, თუ რა ახალი გაერთიანება ან გაერთიანებები შეიქმნება და როგორი იქნება საბოლოო კონფიგურაცია, რითაც ოპოზიცია წარსდგება არჩევნებზე. პრინციპში ამ კითხვებს პასუხი უნდა გასცეს უახლოეს მათვეებმა, როდესაც ახალ პრეზენტაციებს ვნახავთ. საინტერესოა ისიც, როდის იქნება თანამოაზრეებთან ერთად ნიკა გვარამიას გაერთიანების პრეზენტაცია, თუმცა ამ კითხვაზე ჯერჯერობით ზუსტი პასუხი არ არსებობს, რადგან როგორც უკვე მაყურებელმა მოისმინა, ახლაც მათ შორის კონსულტაციები არის აქტიურ ფაზაში, როდესაც პოლიტიკოსები ყველა დეტალზე შეჯერდებიან, უკვე იქნება ეს საჯარო წარდგენა და პრეზენტაცია, საიდანაც პრინციპში ოცნება მიიღებს დამატებით ინფორმაციას იმ ოპოზიციურ ველზე, რომელზეც ძალიან ჭარბად და ყოველდღიურ რეჟიმში საუბრობს.